მოგესალმებით, მე ვარ ცოდნადიანი, კომეროვის სკოლის მოსწავლე. ამჟამად მე 12 კლასში გახლავართ. და წარმოგიდგენთ ამოცანას, რომელიც იყო წინა წლის IOIPT-ის ტურნირზე, რომელიც არის საერთაშორისო ტურნირი, წინა წელს გაიმართა ტაილანდში. მე გახლავართ ამ გუნდის ნაკრების წევრი, ასევე ნაკრების წევრი არის პატრონი ამერიკის. ჩემი ამოცანა შეეხებოდა სინათლის წრეწერს. თავიდან გესაუბრებით თვითონ რა პრობლემაზე არის საუბარი. წარმოგიდგენთ, რომ მოხდა ესეთი რაღაცა. გვაქვს მავთული, რომელიც ირეკლავს სხივებს, ნებისმიერი მავთული შეიძლება ავიღოთ ბილანსის არახალხმება და დავანათებთ ლაზერით. ერთი შეხედვით რა უნდა მოხდეს? ისეთი არაფერი, თუმცა როგორც გაიყო მართობულ სიბრტყეში ამ მავთულის. ჩვენ შეგვიძლია დავხედოთ დავარჩიოთ წრეწერით. ამ ლაზერის ანალოგიისგან დამუშავებით. ჩემი მიზანია გავარკვიო რაზეა დამოკიდებული, როგორაა დამოკიდებული, რა თვისებები ექნება ამ წრეწირს, არის თუ არა საერთოდ წრეწირი და როგორ მოიქცევა სხვადასხვა შემთხვევაში. ეს არის პრეზენტაციის გეგმა, თავიდან გაგაცნობ თვითონ თეორიულ მოდელს, შემდეგ ექსპერიმენტებს, რომელიც მე ჩავატარე, შემდეგ მათ შევადარებ და ნახავთ დამთხმარა როგორ მოხდა. თავიდან ცოტა ვიზუალურად რო შევხედოთ, ეს არის აქ ჩანს მავთული არის, ამ შემთხვევაში ნემსიმა გამოყენებული იმისთვის, რომ დიამეტრი კარგად ამითვალა, ლაზერი ეცემა ეგ განათებულ ადგილს და ახლის კუთხე. გასაგებია ამას ვიტყვით და ყველაფერი, ამას შემდეგ ვილაპარაკებთ და ხედავთ მართობულ სიბრტყეში ჩვენ შეგვიძლია გავარჩიოთ წრეწირი. აქ არის არაფერი გამოყენებული გარდა მავთულისა და ლაზერისა. ეს უკვე ვიზუალური ეფექტის რო შეიძლება სხვადასხვანაირი ნათებები მივიღოთ. ეს თუ პალმს შევშოთ, შეხედავთ რომ პალმსი დაიხატება. ამაზე როგორი ხატება და რანაირად ხატება, პრეზენტაციაში ვილაპარაკებთ, უბრალოდ ვიზუალურად რო ცოტა წარმოიდგინა შეგვექმნას ამოცანასთან დაკავშირებით. ეს ჩემი ექსპერიმენტის სურათები არის. კარგად, თავიდან შემოვიტანოთ რაღაც აღნიშვნები, იმიტომ რომ ამოცანაში დაგვჭირდება წარმოსადგენი ამოცანა არის და ცოტა ფანტაზიაში უნდა გადავიდეთ. ესე იგი, ეს ავიღოთ მავთული, ეს Z-ხედი ჭრელში, მისი რადიუსი აღნიშნოთ და ვთქვათ, რომ სინათლე ან ლაზერი ეცემა ამ მხრიდან. ანუ B, A, D რკალის მხრიდან. ეს დახრის კუთხე აღნიშნოთ ალბათი, დახრის დაცემის უმაღლესი წერტილი აღნიშნოთ ნაშროლით და გავაგზავნოთ მომცემს. გახსოვზე, რო შევხედოთ B-ის მხრიდან თვითონ ამ მავთულს, განათებულ მავთულს. ჩვენ დავინახავთ სურათს, რომ მავთული არის აი ამგვარად განათებული. თუ შევხედავთ წინა მხრიდან, მაშინ მავთული განათებული იქნება აი ამნაირად. ეს პარალელები რო გავალოთ, მაშინ ჩვენი ამ ლაზერის რადიუსი სწორედ აი ეს სიგრძე იქნება. ამოცანის გასამარტივებლად ჩვენ დავიღოთ ეს ვიზუალური დამწერლობის რომ მასე არის. გასამარტივებლად დავავიწროვოთ ეს ლაზერის სხივი, გასაგებია რომ რაღაც დონეზე დავაშემცირებთ მის შემდეგ ლაზერს რო შევამცირებთ, თუმცა ამას ამოსახსნათ თეორიული მოდელის მოსაყვანად, საკმაოდ პრაქტიკული არის ესეთი გაკეთება. ეხლა დავიწყეთ თეორიული მოდელის შემოყვანას, რაც ტრიგონომეტრიული ფორმულები მოგვიწევს წერა. საწყის მომენტში ეს იყოს დაცემული სხივი, ეს მისი გეგმილი რაღაც ნებისმიერი წერტილზე, რომელიც განათდება. ეს არის უკვე გარდატეხილი სხივი, ეს მისი გეგმილი იგივე სიბრტყეში. ეს დაცემილი და არაგველი კუთხე, ფიზიკის კანონის თანახმად ვიცით, რომ ისინი ტოლია. ამაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს გეგმილებს შორის კუთხე იგივე იქნება და ტოლი იქნება დაცემის მიმართულების. ეს არის თვითონ გეგმილსა და სხივს შორის კუთხე, რომელიც ჩვენ დასაწყისში ამოწევთ აღნიშნეთ, რომ არის ალფა. ეს ვიზუალური ეფექტი რო აქედან ეცემა, ვიღებთ რაღაც ნებისმიერ n წერტილს და წერთ მისთვის ფორმულებს. ესე იგი ეს სიბრტყე რომელიც n წერტილზე გადის, ეს სიბრტყე რომელიც ყველაზე დაბალ წერტილზე გადის განათებულზე. ჩემი მიზანია ამ შემთხვევაში გავსაზღვრო ნებისმიერი ბეტას სიმაღლე თვითონ გადახრასთან დამოკიდებლობით. ესე იგი ეს ჰაშტოდი როგორც უკვე აღნიშნეთ ამ დასაწყისში, ეს Z-ხედი და გვერდხედი, როგორ არის თვითონ ალფა, ეს წერტილები იგივენაირად არის გადაწერილი, n და s r'.
შემდეგ ტრიგონომეტრიული ფორმულებით განსაზღვრავთ დელტა ჰ-ს, ანუ განსხვავებას დაცემის წერტილსა და უმაღლეს წერტილს შორის, რომელსაც გამოვიყენებთ უკვე h ბეტას დასათვალად, ჩავსვათ და მივიღებთ h ბეტას ფორმულას. ესე იგი, უკვე h ბეტა ვიცით და შეგვიძლია გადავიდეთ გამოსახულების ფორმაზე, როგორ დავთვალოთ გამოსახულების ფორმულის დაწერას ვაპირებთ ახლა ჩვენ. ამისათვის დავჭირდება h ბეტა, რომელიც ჩვენ გვინდა დავთვალეთ. ეს არის თვითონ სიბრტყის მარტოული სიტყვა, ეს ის ალფა არის, რომელიც აღნიშნეთ უკვე. აი ეს არის h ბეტა, l ბეტა არის სიდიდე, რომელიც მოვიპოვოთ. ეს ბეტები, რომელიც უკვე ვილაპარაკეთ ამაზე. ომეგა იქნება, პის განლაგებული ბეტა ეს ცხადი არის. და კოსინუსების თეორიით მარტივად დავთვლით თვითონ განათებული წერტილი, სადაც არის გამოსახულება, ეს წითელი წერტილი, როგორ არის დაშორებული მავთულის ცენტრიდან. თუ ჩვენ L0-ის ფორმულას დავწერთ, გამოვიყვანთ სხვა რაღაც დამოკიდებულებზე პარამეტრებზე, ჩვენ მივიღებთ გამოსახულების ფორმულას, რაც არის ამ ამოცანის მთავარი პრობლემა. გამოვიცოთ ეს დიდი ფორმულა არის, რომელიც გამოვიყვანე, თუ დეტალებში გაინტერესებთ, მე დამატებით სლაიდებში შევიდე ვილაპარაკოთ, თუმცა მე დეტრო სწორია, მე დავამტკიცეთ ამას. ეხლა უკვე ექსპერიმენტებს ვატარებთ. როგორც ხედავთ, ეს ფორმულა, რომელიც გამოვიყვანეთ, დამოკიდებულია სამ პარამეტრზე. ეს არის მავთულის რადიუსზე, h0 სიმაღლეზე, ანუ მავთულს რა სიმაღლეზე დავანათებ მე ლაზერს და ლაზერის დახრის კუთხე. ანუ როგორ დავხრი მე ლაზერს. აქ მაქვს მონაცემები უკვე აღებული, რომელიც ექსპერიმენტები ჩავატარეთ. ეს არის L0-ის, ანუ ჩვენი იმის გამოსახულების რადიუსის CDD-ის დამოკიდებულება h0-ის ცვალებადობაზე, როდესაც დანარჩენი ორი ფაქტორი მუდმივი დავტოვეთ. დამთხევა იყო, ცდომილება იყო 5.5%-ით, რაც დღევანდელ მეცნიერებებში საკმაოდ კარგი დამთხევა ითვლება. ასევე არის უკვე სხვა ალფაზე და სხვა დიამეტრზე. აქაც დამთხევა საკმაოდ ნორმალური არის. იგივენაირად გავაკეთეთ სხვადასხვა დახრის კუთხეზე დამოკიდებულება. ცდომილება აქაც ნორმალური არის. ეს შევცვალეთ რადიუსი და სიმაღლე. ეს ნორმალური ცდომილება. და იგივეს ვიტყვით უკვე მავთულზეც. აქ არ შეგაჩნიოთ, რომ ძალიან დიდი ნახტომია, უბრალოდ ეს არის ერთეულები არის ძალიან პატარა. ცდომილება ისე პროცენტულად საკმაოდ ნორმალური არის. ეს თვითონ ექსპერიმენტის მსვლელობა, ეს არ არის ერთადერთი ექსპერიმენტი, უბრალოდ სურათი არის ერთი, რომელიც მინდა დავიღეთ, აქ არის დახრის კუთხეებზე დამოკიდებულება, იქ ლაზერის იმაზე. ეს უკვე ამ ფორმულის თეორიულად რო ამბობ, გამოვიყენე MATLAB-ი, დღესდღეობით ცნობილი და კარგი მეთოდია ეს მეცნიერებაში, რომ ფორმულას ავაგებთ, ჩავწერთ MATLAB-ში და აგვიგებს იმ გრაფიკს. თავარი რა არის, რომ რადიუსი არ არის მუდმივი. ანუ წრეწირს ჩვენ ამ ნახატს ვერ დავაქვთ. და ამასთან გვაქვს ქვემოთ ჩრდილი. ეს ჩრდილი გასაგებია მიღებული იქნება იქიდან, რომ მავთულს რო დავანათებთ, მავთულის უკან განათებულ არის ვერ მივიღებთ, ხო? რომელი მხრიდან ეცემა სხივია ეგ? ქვემოდან. ზემოდან მხრიდან ეცემა და შესაბამისად ჩრდილი მოვა. საიდანაც ეცემა იმ მხრივ გაბრტყელებულით არის. გაბრტყელებულითია შებრტყელებული. ამის ახლო ნახატებსაც სურათებსაც განახებთ. მავთულის ცენტრში არის. ალფა რო ნულია, მაშინ ესე იგი ეს არის უსასრულოდ როგორ. ეს ალფა არ არის, რომელიც გადახრაზეა დამოკიდებული. ალფა არის დაცემის კუთხეა. არა, ალფა არის დახრის კუთხე. აი თუ ასე დავანათებ, წარმოგიდგენთ, თუ პარალელურად დავანათებ, რა თქმა უნდა, უსასრულოდ გაიშლება ზრდაზე. ხო, თუმცა ეს გრაფიკი, ამ გრაფიკის ზემოთ ნებისმიერი წერტილი, რაც არ დავარჩიოთ, სადაც ალფა იქნება, ალფას და ჰ-ის ნებისმიერი წყვილი, რაც არ დავიღოთ. ჩვენი წრეწირის გადამეტებულად ვამბობ, თუმცა ჩვენი ნახატი, ან გამოსახულება შეგვიძლია დავარქვათ წრეწირი, იმიტომ რომ რადიუსის ცვლილება იქნება მხოლოდ 3% და 3%-ზე ნაკლები, რაც უფრო მაღლაა. ქვემოთ უკვე ისეთ ნახატი მიიღება, რაც MATLAB-მა გვიჩვენა.
ნუ უფრო და უფრო გაიზრდება ჭრილი და რადიუსის ცვლილებაც მიგერებდა ოვალებს და ასე შემდეგ დარჩებს. უგაცრად, იქ ერთი დიდი ხო სიამოვნებაში პატარაა და ეს ერთი დრო ვაში ნოლად ჩავთვალოთ რაღაც უფრო შინაარსიან ფორმულას. კი, მივიღეთ. უბრალოდ უბრალოდ მინდოდა დაწვრილებდი გამომიყოლა რა თქმა უნდა. აი ეს არის დამოკიდებული აი ხო ხედავთ 14 მმ-ზე ანუ 1.5 სანტიმეტრზე უკვე 40 გრადუსით კარგ წრეწირს გვასწრებს. ის შეგვიძლია გადავიყვანოთ ეს ფორმულა გადავწევთ ასე მარტივ ფორმულად. ეს არის უკვე დაშორება მავთულის გეგმიდან სიბრტყეზე თვითონ იმ წერტილამდე ნახატის წერტილამდე, ნახატის გამოსახულების წერტილამდე. და ხედავთ რომ მარტო ჰაშტონზე და ალფაზე არის დამოკიდებული. ანუ რადიუსი ამგვარად. ეს უკვე ამ ფორმულას ვამოწმებთ პატარა კუთხეებისთვის, პატარა მავთულებისთვის. საკმაოდ კარგი დამტყმები გვაქვს, როგორც ხედავთ. სხვადასხვა კუთხეებზე, სხვადასხვა რადიუსებზე. ნუ ახლა გადავიდეთ ნახატის გამოსახულების ფორმაზე თვითონ როგორ არის ინტენსივობა გადანაწილებული. გასაგებია რომ ერთგვაროვნად არ განაწილდება, როგორც სურათშიც ნახეთ, წინა ნაწილი უკეთესად იყო განათებული. ეს რითი არის გამოწვეული? უკვე როცა დაეცემა სხივები ცენტრში და ცოტა გვერდით გადაწეულად, მათი არიფლილი რეალურად სისქე აქვს ამ ლაზერს. ზედა და ქვედა წერტილი სხვა წერტილებში დაეცემა. ეცემა ესეთ ადგილებში. გასაგებია რომ აქ უფრო სკლად იქნება ვიდრე გვერდით და ეს ნენა შემცირდება ბოლოს, სადაც უკვე ჩრდილს ვერგულოთ. აი აქაც კარგად ჩანს რომ არის სქელი, შემდეგ ვიწროვდება. სისქეზე შეგვიძლია დავწეროთ ფორმები გამოვიყვანოთ ამასთან დაკავშირებით და ეს იქნება უკვე სისქის ფორმულა. მარტივ ტრიგონომეტრიული გადახრებით შეგვიძლია ეს მივიღოთ. და ამ ფორმულაში უნდა ჩავწერეთ ის ფორმულა, რომელიც გავამარტივებთ რადიუსი უკვე მცირე იყო. ონის დაწვრილების დროს გამოვიყენებთ ინტენსივობას, გასაგებია რომ ერთი და იგივე სისქე როცა ეცემა, მე სხვადასხვა სიგრძეზე იშლება და შესაბამისად ინტენსივობა როცა გაიშლება, ერთეულ ფართობზე დაიკლებს მოსული ენერგია. ნუ ბოლოს შეჯამება, ჩვენ გავიხილეთ პრობლემა, ვისაუბრეთ პრობლემაზე, შემდეგ გამოვიყვანეთ თეორიული ფორმულები, შევადარეთ ექსპერიმენტები და ბოლოს გამოვიყვანეთ დავდეთ ფიზიკური ფორმულები, რომელსაც ცხოვრებაში გამოვიყენებთ, არ ვიცი რა შეცდომ, მაგრამ ანუ შეგვიძლია ზევსი არაფერს გამოვიყენოთ, თუ დაგჭირდება. და მოგყვებისთვის. სამი ფორმატში კონდიცია შეკეთება მიიღება კონუსი. რა თქმა უნდა, კონუსი მიიღება. ექსპერიმენტი იყო ესეთი ერთ-ერთი, დავხურეთ ოთახი, გამოვიყენებთ ბევრი ყვამლი. ანუ ოთახი დავუშვით ამ ყვამლით და გავაკეთეთ იგივე ექსპერიმენტი ჩავატარეთ და ნახეთ რომ მივიღეთ კონუსი. აი საწყის სურათში იყო, თეორიულად აი ესეთი რაღაცა დაიხატება. და აი ამ წერტილში რაც შემოხაზული იქნება ჩრდილი. სურათი არ ვიცი ამ პრეზენტაციაში თავში თუ არა, აი აქ შეგიძლიათ გაარჩიოთ. იქ კამერასაც გამიგია, ან იქ ყვამლი არის და ეთქობა რომ კონუსი აქვს, უბრალოდ კარგად არ ჩანს ახლა. და ეს სურათიც არ მოხდა. ის მაინტერესებს. არ არის მნიშვნელოვანი კონის სისქისა და ის რაზეც სისქის ურთიერთობა. დიახ. თქვენ ალბათ ამ ეფექტს გულისხმობთ, ხო? როდესაც მოხდება ახალი სინათლის წყაროს გაჩენა. როდესაც შესადარი არის რადიუსები, შეგვიძლია ისეთ ეფექტებს შეიძლება გქონდეს ადგილი, რომ გადავლის დროს ამ ლაზერის გადავლის დროს შეიძლება ეს წერტილები, რომელიც განათებულია, აღმოჩნდეს უკვე საწყისი ახალი ნათების წერტილები. ამ დროს ის ეფექტი, რომ წერტილი დაიხატება, არ შეიცვლება, თუმცა ჩრდილში იქნება ინტერფერენციული სურათი. ეს მაინც მრგვალ სქელზე უნდა დავანახოთ, ხო? არ არის აუცილებელი მრგვალი. ეს ჩვენ ეს ექსპერიმენტი იყო უბრალოდ მავთულზე გამოყენებული და თავში პირველი მრგვალი მოვიდა. თუმცა
შეგვიძლია მართკუთხედზე დავანათოთ სამკუთხედზე ან როგორ ნებისმიერზე და მიიღება სხვა სურათები. საწვის ექსპერიმენტის დასაწყისში განახეთ რაღაც სურათი იყო ესეთი კანი და შუაში ხაზი ქონდა. ეს იყო ძველ სხვა ფორმაზე და წრეწირი მიიღება? ნაწილი წრეწირი. იცით როგორ რაღაც არის? კუთხეში თვითონ სამკუთხედის კუთხე რო ავიღოთ. დასაწყისში ხო ისე მრგვალი არის და შეგვიძლია იგივე ფორმულა დავწეროთ რაც არის მავთულზე. და უკვე გვერდებზე ჩვეულებრივად ხაზები იქნება რაც იყო სურათი. ნებისმიერი მავთულის ფორმა შეგვიძლია ავიღოთ და გავაკეთოთ ამ ფორმულებით ნებისმიერ რაღაცას ავიღოთ. თავი წრეწირი გავიღოთ. რატომ დაინტერესდით აი ამ? რატო დავინტერესდი? ძალიან კარგი შეკითხვა არის. ესე იგი, ეს 60 არის წინა წლის IWPT-ის 60 არის და არის ტურნირი, რომელიც ტარდება საქართველოში. ირჩევა ნაკრები კომაროვის, ვეკუის სკოლიდან, გპ-ის სკოლიდან, გპ-ის სკოლიდან, გპ-ის გუნდი მოსწავლეებიდან. დღეს წელს იყო პირველად ნიუტონის მოსწავლეები. ეს 60 იდება ზაფხულში, დაიდო წინა ზაფხულს. ანუ იყო პრობლემა, რომელსაც არავის არ მუშავია ჯერ. ვართ მოსწავლეები, რომელიც პირველად იწყებენ ამ ეფექტზე მუშაობას მთელ მსოფლიოში. შემდეგ აირჩევიან საუკეთესო მოსწავლეები უამრავი ბევრი ქვეყნიდან, წინა წელს იყო 38 ქვეყანა, თუ სწორად მახსოვს. აირჩევიან თითოეულ ქვეყანაში საუკეთესო მოსწავლეები, ვინც კარგად დაამუშავებს თვითონ ეფექტი. და შემდეგ მიდიან უკვე და არის science fight, ესე ვთქვათ, მეცნიერული ჩხუბი. გამოდის მომხსენებელი, როგორც ახლა მე ვიყავი, უნდა ყავდეს ოპონენტი, რომელიც შეიძლება რომ ჩაჭრას ეს 60, ანუ მოუძებნოს ცუდი მხარეები, ესე ვთქვათ, და უნდა იყოს მესამე პიროვნება, რომელიც ნეიტრალურად განსაზღვრავს იტყვის როგორი იყო პრეზენტაცია, როგორი იყო ოპონირება და სრულად შეჯამს. ესეთი არის ფორმატი, თვითონ ძალიან საინტერესო ფორმატია. მე მომეწონა ეს 60, ანუ 14-დან ერთ-ერთი იყო და ამას დავიწყე მუშაობა და რამოდენიმეზე კიდე. ეს ერთ-ერთი 60 იყო, ძალიან ვიზუალური 60 იყო. კარგად წარმოსაჩენი და ამიტომ მიგდოდა რომ დღეს აკვირდა ეს. და სამწუხაროდ ცოტნე თქვენ მაშინ ვერ წახვედით ამ ფინალურ იმაზე დაფინანსების არქონის გამო. დააგვიანეს დაფინანსება და ესე ვთქვათ ვერ წავედით. ამდენი ნამუშევარი ჩაგეყარათ წყალში ხო? არა, წყალში ჩაყრას ვერ ვიყავ. არა ხო? ნამუშევარი ახალს გძენს. რა თქმა უნდა. წყალში ჩაყრას ვერ ვიყავ, მაგრამ არ დავფიფას და იმით რომ ვერ წავედით ტაილანდში. გასაგები. ეს ანალოგიური ეფექტი მაკროსამყაროში თუ დაიკვირდა. ბატონო? მაკროსამყაროში. მაკროსამყაროში ლაზერი ვერ გვექნება. ვიწრო ლაზერი არის. როდესაც აი აქ თვითონ ეს სხვაობა არის ძალიან პატარა, თვითონ ძალიან პატარა ზომები გვაქვს, მაგრამ განირჩევა და როდესაც დიახ, ეს რეგულირებია, ანუ თვალად მისაღები არის, იმიტომ რომ უნდა იყოს თვითონ ჭრილი უნდა მიიღო დიდი გაყოლა მაინც რომ დაერჩეოდეს იქ სურათი და დავჭირდა რაღაც ამხელა ოთახზე ცოტა დიდი ოთახი იყო. ანუ აქ დავანათეთ ლაზერი და იქ მივიღეთ უკვე თვითონ რეგულირებას. ეს ფორმა ეს ცილინდრული ის არის, ცილინდრული. ცილინდრული. წრეზე კვეთავს წრეზე. რამე სხვა კვეთა რო იყოს მაშინ როგორ იქნება? სამკუთხედი? სამკუთხედი არა, ცოტა დეფორმირებული. დეფორმირებული, ანუ თვითონ მომრგვალებებში იქნება ესეთი ფორმები. რაც აი არეკლი როგორც გადადის. ან ელიფსის კონუსის კვეთები იქნება. სხვადასხვანაირი ელიფსის კვეთები. ტიპიკურად შეიძლება იყოს. კი. ანუ ღია იყოს ჩაკეტილი არის. არა, ჩაკეტილი აბსოლუტურად არის. ალბათ სიფრის დახრაზე იქნება დამოკიდებული. ხო, როგორც დახრით. ხო. საერთოდ როგორც დახრით, მაგის მიხედვით, მაგრამ შეკვილი აბსოლუტურად. თუ სიფრის კონუსური კვეთა შეიძლება იყოს ის სიფრი ესე იყოს, რომ ან პარაბოლა იყოს ან ჰიპერბოლა, როგორც თუ გახსოვს. ხო, არ გიცდით, აი სიფრის ამცაც პირობაში იყოს, რომ მართებულად დაიღეთო და ანუ ჩვენ გართობისთვის გადავხარი გადმოხარეთ, მაგრამ ანუ ეს პრეზენტაციაში გამოვიდა. მე მგონი ან წრეწირი ან ელიფსი. ეგ ორი ვარიანტი იქნება. პარაბოლა ჰიპერბოლა არ გამოვა მე მგონი. ღია რა, აი შეკვული არის, ანუ ასე ვთქვათ. აი ამ ბოლო წერტილიდან აუცილებლად წავა სწორი ხაზი, ხო? აი სუსუ ბოლო წერტილი. აი მავთულის პარალელურად რომ დავდოს სიფრთხე, მავთულის პარალელურად. მავთულის პარალელურად. მავთულის ეფექტი საერთოდ არ გვექნება. ანუ აი რეკნება პირად ეს სამი წარმოგიდგენია.
ეს უბრალოდ ეს იქნება, წრფე იქნება, შეკრები, წრფეს მიგდის. ეს შენიშნავა შენიშნა ასეთია, თქვენი სისტემის გეომეტრიიდან გამომდინარე. ეწოდებული აქსიალურ სიმეტრიას ძაფის მოდურნების მიმართ ამ სისტემამ ამ ექსპერიმენტს ამ სეტაპს არ გააჩნია. ამიტომ ლოგიკურად სიმეტრიიდან გამომდინარე ეს წრეწირი არ უნდა იყოს წრეწირი ჭეშმარიტ. და იყოს რაღაცნაირად დეფორმირებული, რასაც ადგილი აქვს. კი, აი მადლობში ხო განა. ისიც გასაგებია გეომეტრიიდან გამომდინარე, რომ ინტენსიობა იქნება წერტილის ფუნქცია, წერტილის გავლისას თქვენ დაინახავთ სხვადასხვა გათენებულ ინტენსიობის მქონე ასე ვთქვათ გათენებულად. ესეც ადასტურებს იმას, რომ აქსიალურ სიმეტრიას ადგილი არ აქვს. რა პირობებში, როგორ გონიათ, ბევრი პარამეტრები გაქვთ განკარგულებაში. რა პირობებში, აი თქვენი ეს ჩაკეტილი მრუდი, რომელიც თქვენ უძახი წრეწრეზე რა, მაქსიმალურად უახლოვდება წრეწრეს. როგორ გონიათ? ძალიან კაი შეკითხვა არის. ამასთან დაკავშირებით დავუბრუნდეთ აი ამ სლაიდს. ესე იგი, ჩვენ ეს ფორმულა როდის გამოვიყვანეთ, აქ დამოკიდებული არის რადიუსზე, მავთულის რადიუსზე, დაცემის სიმაღლეზე, ვთქვათ, გვაქვს აგერ ჩვენი მავთული და რა სიმაღლეზე დაეცა ლაზერი და ლაზერის დახრის კუთხეზე. ეს არის სამი ფაქტორი, რაც განსაზღვრავს ამ ეფექტს. შემდეგ ჩვენ აი ეს გრაფიკი არის ალფას და ჰ-ის დამოკიდებულება კი არ არის. ეს ლაზერის კუთხე რომელია? ლაზერის კუთხე ალფა. ალფა დახრის კუთხე. აი როგორც ხედავთ ფორმულაში თუ ალფა 0-ისკენ მიდის, გამოსახულება საერთოდ აღარ მივიღებთ გამოკითხება. უნდა ამიტომაც ფორმულას მარტო გამოსცეს. აი ეს გრაფიკი, ამ გრაფიკზე თუ ზემოთავიდეთ, ამ გრაფიკის ზემოთ ნებისმიერ წერტილი რო აქვს, წვილი, ალფასი და ჰ-ნოლის. მივიღებთ ისეთ წრეწერს არა, ისეთ გამოსახულებას, რომლის რადიუსის ცვლილება არის 3%. 3%. რაც უფრო მაღლა ავდივართ, მაღლა პროცენტი კლებულობს და ბოლოს ესე უნდა ეცემოდეს. აი ბოლოს ესე უნდა ეცემოდეს. მაშინ აღდგენილი იქნება ეს აქსიალური სიმეტრი, რომელიც მეუბნებს. ну აქ მე მოყვანილი მაქვს თვითონ ვიზუალური ეფექტისთვის რიცხვები. ეს არის იმ გრაფიკის რიცხვები ამ პანელში. შეიძლება ტექნიკურად ეს რთული იყო, მაგრამ აი როგორ ფიქრობ? აი მავთულის სისქე რო იყოს ალვის სიგრძის რიგის, რა შეიძლება მოხდეს ახლა? ალვის სიგრძის რიგის დიახ, ამაზე დიახ ფიქრობდი თვითონ იქ ლიდერებთან ერთად უნდა გამითვალისწინებინე თუ არა ეს. საბოლოოდ მიეთით იმდენს გამდე რომ არ უნდა გამითვალისწინებინე. დააწვრილი მავთული რო ავიღოთ, თქვათ. ალვის სიგრძის რიგით რა შეიძლება მოხდეს? გეომეტრიული ოპტიკის მეთოდები ალბათ უკვე გეომეტრიული ოპტიკა უკვე აღარ მოხდება და გადავთ უკვე თუ ფიზიკაში. რომელიც მოსწავლის ცოდნას გაცდებოდა. თუმცა არაფერი შეუძლებელი არ იქნებოდა, ალბათ მაგასაც დავწოდებით. ეს სხვა ამოცანა. უბრალოდ სხვა ამოცანა. შეგიძლიათ თუ კიდე იქნება? დიდი მადლობა. 23 წუთი გაგზავნა შენი პრეზენტაცია.